ზესტაფონში ეგრეთ წოდებული ყავის ქუჩაზე სტრაფიკების ობიექტს ტრაილერი შეეჯახა. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც კაფეში მოლარე და მცხობელი იმყოფებოდნენ. ერთ-ერთი თანამშრომელი დაშავდა და საავადმყოფოშია გადაყვანილი. დაზარალებულს მოტეხილობები აღენიშნება, დაზიანდა მიმდებარე ობიექტებიც. აი მე მეგონა სახლი საერთოდ დაინგრა. მეგონა საშინელება იყო. ობიექტი იყო მოლარე და იყო მცხობელი იქით. საავადმყოფოშია გადაყვანილი. ტრაილერი შევარდა მეზობლებსთან და რა მოხდა და რა არის, მე არ ვიყავი.